სიმონე ბაკურაძე ჰეშტეგი ჟურნალისტი წარმოგვიდგენს კვლევას, რომელიც ერთი შეხედვით შეიძლება იუმორისტულად მოგეჩვენოთ, მაგრამ სწორედ ამ კვლევის მიხედვით შეგვიძლია ვიმსჯელოთ, თუ რამდენად განსხვავებულ ოთახი ქონდა საქართველოში გოგონებისა და ბიჭების დაბადებას. იუმონე, მოგესალმებით. მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დღევანდელი ჩემი კვლევა მომზადებულია სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს დაყრდნობით. ეს კვლევა ეს ერთად ამ კვლევაში 2016 წლის მონაცემებია წარმოდგენილი და მე ახლა კონკრეტულად წარმოგიდგენთ სახელების მიმართებით ამ დამოკიდებულებას, თუ როგორ არის სახელებთან გამოხატული ქალისა და მამაკაცის სახელები და დავიწყებ პირველი სტატისტიკით. არ მინდა კაც ქვია ერთ კაც საქართველოში, ქალს კი 30. შემდგომ ეს არის სახელი მეწყინა. მოგიხსენებათ, ქალი არის 17, ანუ რეგისტრირებული 17 ქალია, ხოლო მამაკაცი 0. ვაკონა, რაც მეგრულად არ უნდას ნიშნავს. ქალი არის წარმოდგენილი 74 და კაცი 3, სულ 77 ადამიანია ამ კონკრეტული სახელით რეგისტრირებული საქართველოში. გულსარა, ქალი 24, ხოლო მამაკაცი 0. კმარა, ჯამში 3 ადამიანს ქვია ეს სახელი, ქალი და 3-ვე ქალია, მამაკაც არც ერთი. სევდაგული, ქალი 12, ხოლო მამაკაცი 0. ეხლა კი გადავიდეთ შემდგომ ნაწილზე, შედარებით პოზიტიური დამოკიდებულების მქონე სახელები ქვია ძირითადად მამაკაცებს და მაშასე პირველი არის გელოდი, ჯამში ქვია 219 ადამიანს, აქედან ქალი არის სულ მხოლოდ და მხოლოდ 1, ხოლო მამაკაცი 218. მოგელი, აქაც მსგავსი ვითარება გვაქვს, კაცების რაოდენობა გახლავთ 46, ქალი კი სამწუხაროდ 0. და შენგელი, აქაც კაცთა რაოდენობა არის 60, ხოლო ქალის 63. ამ მონაცემებზე დამკვირვებლობით შეიძლება ვთქვა ისიც, რომ კულტურას შერჩევითობაც ახასიათებს და როგორც ჩვენი კვლევიდან და ჩემი მომზადებული ინფორმაციიდან თქვენ კარგად დაინახეთ, ის პოზიტიური სახელები, რომლებიც წარმოდგენილი იყო როგორც გელოდი, მოგელი, ძირითადად მამაკაცებს ქვიათ, ხოლო შედარებით ნეგატიური სახელები ქვიათ ქალებს. ასევე მინდა გითხრათ ისიც, რომ არამხოლოდ საქართველოში არის მსგავსი ტენდენცია დამკვიდრებული, არამედ მთლიანად ამიერკავკასიაში, აზერბაიჯანშიც გვხვდება მსგავსი სახელების ვარიაციები. ერთ-ერთი მათგანი გახლავთ საკმარისია, სწორედ ამ სიტყვის აზერბაიჯანული ვერსია სწორედ ქალებს ქვია ძირითადად, და საკმაოდ კარგად შეგვიძლია ჩვენ ამოვიცნოთ ის ფაქტი, თუ მამაკაცების მხრივ ყოველთვის ეს სახელები არის პოზიტიურად გამოყენებული და ქალთა შემთხვევაში კი ნეგატიურად, როგორც მაგალითად იყო არმინდო და მეწყინა, კმარა, სევდაგული და ასე შემდეგ. ძირითადად ეს იყო წარმოდგენილი. საკმაოდ საინტერესო სტატისტიკაა და საკმაოდ საინტერესო პოზიცია დაფიქსირებული, რომ ესეც მამაკაცებს უფრო პოზიტიური სახელები ქვიათ, ვიდრე ქალბატონებს. მე მგონი საინტერესოზე უფრო მეტად სამწუხაროა ის სტატისტიკა, რადგან ამ სახელების დარქმევით ბავშვები თავიდანვე იწირებიან იმისთვის, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში ატარონ გარკვეული დამღა და იყვნენ იმ სტიგმის ნაწილები, რომლებსაც ქვია გოგონა შვილი. და თუნდაც არ არის მხოლოდ მხოლოდ როგორც მოგოს მივთვით, ამიერკავკასიის რეგიონში ძირითადად დომინირებს ეს ქალების მიმართ, ან გოგონების მიმართ არა ჯანსაღი დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, ეს არ არის ჯანსაღი დამოკიდებულება, როდესაც შვილს არ ქმევ, არ მინდა, რაღაც მეწყინა. და ასე მინდა ისე დავუმატო, რომ ძირითადად როგორც თქვენ თქვით, რომ ბიჭიშვილია ბელი, სწორედ ესაა, ამიტომაც არის ხშირად მსგავს შეძახილები, თუნდაც სახელებიც აისახება გელოდი და ასე შემდეგ, უფრო პოზიტიურად არის წარმოდგენილი. ასევე მოგიხსენებათ, არა მარტო სახელებში, არამედ თვითონ ენაშიც არის მსგავსი პრობლემები და კონკრეტულად ეს არის ისიც, რომ მაგალითად სუსტის კესი, ან მაგალითად გათხოვება, როდესაც ამ სიტყვებს ჩვენ შინაარსობრივად რა შემთხვევაში ვერ უფიქრდებით და ესე გამოვიყენებთ. ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის დამოკიდებულება და ის განწყობა, რომელიც გოგონების მიმართ არის გავრცელებული, აისახება კულტურაში, ენაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში შესაბამისად. შესაძლოა ბიჭი შედება ქართულ ოჯახში რაღაც თოფის როლით და სიხარულით, და როდესაც გოგო ჩდება ოჯახში, ეს არ გამოიხატება რაღაც სიხარულით, ჩვეულებრივი მოვლენაა, თუ გოგო გაჩდა, ან ბიჭზე უფრო დიდი აქცენტია გაკეთებული საქართველოში სამწუხაროდ. მე რა თქმა უნდა, ჩემი აზრით ალბათ ორივე შვილი ჩვეულებრივად ერთნაირი უნდა იყოს, რატომღაც საქართველოში ხდება, ნუ არ ვიცი სხვა ქვეყნებში როგორი მაგალითად
ხდება, მაგრამ საქართველოს სამწუხარო ძალიან. კი, როგორც მოგესალმებით, ეს იყო 2016 წლის მონაცემები, ახლა უკვე 2017-ია და იმედია სტატისტიკა დადებითი სკენ იცვლება და როგორც კი მექნება ახალი სტატისტიკა, მე აუცილებლად გაგასმებთ ამას.